ამავით დღეს ხუთშაბათია, ეთერში გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე გადაცემის წამყვანი ლუკა სტეფნაძე ვარ. დღეს ჩვენ ეთერში ვსაუბრობთ ჰაიმორიტის შესახებ. ზოგადად, რა არის ეს დაავადება ჰაიმორიტი, რა სიმპტომები თვლინდება, როგორ ხდება დიაგნოსტიკა, შემდგომ მკურნალობა, როდის უნდა მიმართოთ ექიმს. Ამ და სხვა კითხვებს უპასუხებს სიმონ ხეჩინაშვილის კლინიკის ოტორინო ლარინგოლოგი, მედიცინის აკადემიური დოქტორი ნანა სარალიძე. ნანა, მადლობა, გიხდით გადაცემაში მონაწილეობისთვის, მოგესალმებით. გამარჯობა, ქალწანუკი, საციამოვნოდ თქვენს გადაცემაში მონაწილეობა. თავდაპირველად რომ ავხსნათ ზოგადად, რა არის ჰაიმორიტი და რამდენად გავრცელებული არის ეს პრობლემა. ჰაიმორიტი ერთ-ერთი ხშირი გართულებას წარმოადგენს ბანალური სურდოს შემდეგ. ჰაიმორიტი ზოგადად ეს არის ზედაყბის წიაღის ანთება. ზედაყბის წიაღი მომეცეს რომ დაახლოებით ამ ტერიტორიაზე მარტივად რო ვთქვათ, ეს არის ყველაზე დიდი ხურის დანამატი წიაღი, რომელიც თავშია ჰაირით და ამოფენილია ლორწოვანით. მისი ანთება, ამ ლორწოვანის ანთება სწორედ წარმოადგენს ჰაიმორიტს. ანუ ლორწოვანის ანთება განისაზღვრება როგორც ჰაიმორიტი. ზოგადად ხშირი პრობლემა თუ არის ეს? კი, ერთ-ერთი ხშირი პათოლოგიაა. არა, მაგის მიზეზი არა მარტო ცხვირის მიერი გართულება, არამედ შეიძლება კბილიდანაც იყოს წამოსული ეს პრობლემა და ეს უკვე სხვა მართულება სჭირდება ამას, არა მარტო ოტოლარინგოლოგის, არამედ უკვე საჭირო ხდება ყვასახის ქირურგის კონსულტაციაც. ძირითადად მიზეზი რა არის ხოლმე? ანუ ძირითადად რა არის ჰაიმორიტის გამომწვევი მიზეზი, რა იყო? უმეტეს შემთხვევაში ჰაიმორიტი ეს არის ვირუსული წარმოშობის, როგორც აღნიშნეთ, სურდოს შემდგომი გართულება. უმეტეს შემთხვევაში 80%-ში, 80-85% ხდება ვირუსული ხასიათის, ხოლო დანარჩენ პროცენტში არის ბაქტერიული წარმოშობის. არა მარტო ბაქტერიები, შეიძლება მიზეზი იყოს ასევე სოკოვანი ინფექციები, მაგრამ როგორც აღნიშნეთ, ყველაზე ხშირად მაინც ვირუსული და ბაქტერიული წარმოშობის ხასიათისაა. სიმპტომები ძირითადად რა არის? ანუ გამოკვეთილად, როცა უკვე ექიმს უნდა მივმართოთ და შეიძლება ჩაითვალოს. ჰაიმორიტი როგორც ნებისმიერი ანთება შეიძლება დაუყოთ როგორც მწვავე ისე ქრონიკულ პროცესებად. როცა საუბარი გვაქვს შემთხვევით მწვავე ჰაიმორიტზე, მწვავე ჰაიმორიტის როც ხდება ცხვირში ძლიერი გაჭედილობა, მოყვითალო ფერის გამონადენი ცხვირი და უფრო აღნიშნავთ ხოლმე ხეთ პაციენტები ეს არის მოყვითალო მწვანო ფერის გამონადენი ცხვირი და შეიძლება ასევე გადაძიოთ უკან ყელში ეყლაპებოდეს და ცხვირიდან ჩანადენი იყოს. თავის ძლიერი ტკივილი ლოკალიზებულია როგორც წესი სახის წინა მიდამოში, განსაკუთრებით მის საპროექციო არეში, უჭის თავის დახრა ქვევით, თავის დახრის დროს ეცემა თვალებში ეცნევა და საკმაოდ შემაწუხებელი და მწვავე სიმპტომატიკა. შეიძლება ასევე თან ახლდეს ტემპერატურის მომატება და საერთო სისუსტეც. ასეთ შემთხვევაში, როდესაც თავის სურდოს მე თავს იჩენს, თავის ძლიერი ტკივილი გამონადენის ფერის სვლილება, ასეთ დროს აუცილებელია და მნიშვნელოვანია ოტოლარინგოლოგთან კონსულტაცია. დიახ, აი ხშირად ისევ გაცივებას აბრალებენ ხოლმე მსგავს სიმპტომებს პაციენტები და როგორ ხდება დიაგნოსტიკა, ანუ როდის უნდა მიმართოთ ექიმს და რა გზით ხდება ამის დადგენა, რომ ნამდვილად არის ჰაიმორიტი და თქვათ არა ისევ გაცივება გართულებულად, როგორც ხშირად მოიხსენიებით? ენიკო, თქვენ სწორად აღნიშნეთ, ეს როგორც წესი და ძალიან ხშირად მის ხასიათიდან გამომდინარე არის სწორედ გაციების გართულებას წარმოადგენს. ეს რა შემთხვევაში ხდება? როდესაც არის პაციენტი გაციებული და არ იყენებს ხვირის გამხსნელს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. როდესაც არ მინდა რეკლამა გამოვიდეს, რომელიმე მედიკამენტის ამიტომ თავშევი ყავს დასახელებისგან, მაგრამ ნებისმიერი ხვირის გამხსნელი. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და აუცილებელი მომენტია გაციების დროს პაციენტმა გამოიყენოს. რა მექანიზმია და რა უწყობს ხელს ხვირის გამხსნელის გამოყენება? ხვირის გამხსნელი ხელს უწყობს მოხდეს შეშუპებითი პროცესების მოხსნა, რაც სავალებს განთავისუფლებს შეშუპებითი პროცესებისგან და აღარ შეგუბდება იქ არსებული სეკრეტი და აღარ მოხდება გართულება როგორც არის ჰაიმორიტი და სხვა რომელიმე დანამატი წიაღის ანთება. რა შეეხება ექიმთან მომართვიანობას, სწორედ იმ რიგი სიმპტომების, რომელზეც ზევით აღნიშნეთ, მაგ შემთხვევაში აუცილებლად უნდა მომართოს პაციენტმა ექიმს. რა შეეხება გამოკვლევას და დიაგნოსტირებას, პირველი რაც ხდება და მნიშვნელოვანი ფაქტორი ეს არის ცხვირის ღრუს დათვალიერება, რომელზეც დამახასიათებელია ობიექტური კლინიკური სურათი, როგორც არის მჯარების გადიდება, ლორწოვანი შეშუპება, ასევე შეიძლება გამონადენის დავინახოთ, ჩირქოვანი ზოლიც იყოს,
ხურის შუა სავალში, რაც მიგვანიშნებს იმაზე, რომ აქ არის ჰაიმორტის განწყობა სურდა შემდეგ. გარდა მაგ კვლევებს ასევე შეიძლება გამოიყონ სხვა გამოკვლევები, როგორიც არის რენტგენი, მოგეხსენება ხურის დანამატი წიაღების, რომელიც გვაძლევს საშუალებას შიგნით ღრუში ვნახოთ რა ხდება და რა პათოლოგიური პროცესები მიმდინარეობს. ასევე თანამედროვე მეთოდით გამოკვლევის გზას წარმოადგენს ენდოსკოპია, რომელიც უბრალოდ სავალების სრულ ვიზუალიზაციაში გვეხმარება, თუმცა რენტგენი ლოგიური კვლევა ჰაიმორტის დროს სრულიად საკმარისია. ასევე შეიძლება თქვენ კომპიუტერული ტომოგრაფია, ეს უკვე სხვა რიგი გართულების შემთხვევაში. როგორც ეს რენტგენოლოგიური გამოკვლევა სრულიად საკმარისია ხოლმე. გასაგებია, თქვენ გამხსნელზე ისაუბრებთ ცხვირის, მაგრამ აი კონკრეტულად კიდევ რა ტიპის მკურნალობა საჭირო, რადგან ხშირად ასევე პაციენტები ან ინდივიდუალურად თვითონ თავისი დანიშნულებით იღებენ ანტიბიოტიკს ან რაღაც წამლებს და რა სახის მკურნალობა არის ამ დროს მიზანშეწონილი და შეიძლება თუ არა რომ თვით მკურნალობით დაიწყონ ასე ვთქვათ პაციენტებმა სახში მკურნალობა ჰაიმორტის. თვითმკურნალობა, როგორც იმცნება, ანტიბიოტიკოთერაპია მოიხსენება როგორც ეს ხოლმე თვითმკურნალობა. სამწუხაროდ პაციენტები, რომლებიც მართავენ თვითმკურნალობას, სწორედ არ ჩვენს მედიკამენტს არ მაგრის ანტიბიოტიკი, რაც ყოველდ მიუღებელია. იქიდან გამომდინარე, რომ 80-85% ის ვირუსული წარმოშობისა, ამიტომ ანტიბიოტიკის გამოყენება უბრალოდ უშედეგოა და დიდად ეს შედეგს არ ავლენს. რაც შეეხება მკურნალობას, პირველ რიგში, როგორც აღვნიშნეთ, ყველა შემთხვევაში ეს არის სურდოს საუბარი და გვაქვს სურდოს და შენ გამწვავება უკვე ნებისმიერი სინუსის, ასე შემთხვევაში მნიშვნელოვანია ცულში გამხსნელი, სწორედ იმ რიგი ახსნის გამო, რომელზეც უკვე ვისაუბრეთ. ასევე მნიშვნელოვან მომენტს წარმოადგენს მკურნალობაში, შეგვიძლია დავნიშნოთ ანტისტეროიდული მკურნალობა, რომელიც დაგვეხმარება როგორც ანთების ჩაქრობაში, ასევე ტკივილ გამაყუჩებელი ეფექტიც აქვს და ასევე ცულის გამორიცხვები შეუძლია ადამიანმა პაციენტმა გაიკეთოს სახლის პირობებში ნებისმიერი ცულის წყლით, ჩამოერთოს ან ჩვეულებრივი ონკანის წყალი გამოვიყენოთ ცულის წყლის ჩამოსარეცხად. ასევე მნიშვნელოვანი ფაქტორი გამორიცხვა კიდევ ასოცირდება აგრეთვე კუკუშკასთან, რომელსაც უბრალოდ პაციენტს თქონდა სახლში ვეღარ გააკეთებს მას და კლინიკაში ხდება ცურის დანამატი წიაღების გამორეცხვა. თვით მკურნალობას რაც შეეხება, თუ პაციენტი არ გამოიყენებს ანტიბიოტიკოთერაპიას და ჩაანაცვლებს ამას მთელი ზიგი ფარმაკოლოგიური ბაზარი გაჯერებულია იმ დეკონგესანტებიდან და გამოიყენებს დეკონგესანტს ცურის გახსნის მიზნით, ნაკლებად ექნება გართულება, როგორც არის ჰაიმორტი და ნებისმიერი სხვა სინუსის ანთება. უბრალოდ სწორად და აუცილებელი მომენტი აქ ხანგრძლივობა და ხანგრძლივობით გამოიყენებს მას. მაქსიმალური დღეების რაოდენობა არის 7. მაგაზე დიდი ხნის გამოყენება დეკონგესანტის ოცმომდე უკვე აღარ შეიძლება. კი ბატონო, გასაგებია და ყველაზე მთავარი პრობლემა, რადგან აგვიანებენ ხშირად პაციენტები მიმართვას ექიმთან, აი რა გართულება შეიძლება გამოიწვიოს ამ დაგვიანებულმა მკურნალობამ, ან თუნდაც გვიან მიმართვან პაციენტის. პირველი ყველაზე ხშირი გართულება ეს არის აქრონიკულება. შეიძლება ქრონიკული ხასიათი მიიღოს და აი გავრცელებული კიდევაც რომ ქრონიკულად მაწუხებს ეს პრობლემა. კი, შეიძლება ქრონიკული ხასიათი მიიღოს, თუმცა არასწორად უმკურნალოთ. ასევე მთელი რიგი სხვა გართულებებია, ეს შეიძლება იყოს გააჩნია სად გავრცელდება ინფექცია, იმის მიხედვით იყება რომ შეიძლება ორბიტალური შეშუპებები მოხდეს, ანუ თვალის არეში მოხდეს შეშუპებითი პროცესები. ეს როგორც წესი ახალწყობილი მწვავე პროცესი ქრონიკული ხასიათის ქრონიკული ტიპის დროს ნაკლებად გვაქვს ესეთი გართულებები, თუმცა მწვავე ფორმის დროს შეიძლება იყოს როგორც ორბიტალური შეშუპება და ორბიტალური სისჩაქცევა, ანთება, ცელულიტები თვალის არეში, ასევე რა თქმა უნდა შეიძლება მოხდეს გავრცელება თავის ქალაში და უკვე გამოიწვიოს სხვა უფრო სერიოზული გართულებები. თუმცა ნაკლებად ახასიათებს ჰაიმორტს, უფრო ეს სხვა წიაღებზე, წიაღების ანთების დროს შეიმჩნევა ხოლმე. კი ბატონო, აი განსაკუთრებით თუ არის გამოყოფილი რისკი ჯგუფები, ვისაც შეიძლება თქვა დაემართოს, მაგრამ პრევენციაც თუ არსებობს იმის, რომ თავიდან ავიცილოთ ჰაიმორტი. რა თქმა უნდა, არსებობს ეს ჯგუფები. ყველაზე ხშირად ეს დაავადება ემართება იმ პაციენტებს, რომელსაც რინიტის გამრავლების პრობლემა აქვს. ან არიან ალერგიული რინიტის მქონე პაციენტები, მათ რომელსაც ქრონიკულად აქვს ცხვრთან დაკავშირებული რაიმე პათოლოგიური ცვლილებები, ასეთ დროს ყველაზე ხშირია ხოლმე არა მარტო ჰაიმორტის, სხვა დანამატი წიაღების ანთებები. რაც შეეხება პრევენციას, პრევენციას მოგხსენ წარმოადგენს, რომ ის რიგი დაავადება, რომელიც მას იწვევს მეორადად, აუცილებელია, რომ მოხდეს იმ პირველადი დიაგნოზოლოგიის მკურნალობა, სწორად მიდგომა და სწორი მკურნალობა. კი ბატონო.
თუ საბოლოოდ ეხა დავასრულოთ და შევაჯამოთ, უბრალოდ გვაინტერესებს, თუ შეიძლება ამის საბოლოოდ განკურნება და არის თუ არ დამასწრებადი, თქვენ თვით რომ ქრონიკულში შეიძლება გადავიდეს და ამ შემთხვევაში როგორ ხდება და არსებობს თუ არა განმეორების თქვა საფრთხე და რისკი. ესეც რომ შევაჯამოთ ამით და დავასრულოთ კიდევ თქვენი რეკომენდაციებით. ძალიან დიდი მადლობა, კარგი კითხვა. რა თქმა უნდა, არსებობს გამოჯამრთელება. აქ არ არის მნიშვნელობა, ეს იქნება მწვავედ ქრონიკული ხასიათის. ჩვენ ახლა ვისაუბრეთ კონსერვატიულ მკურნალობაზე, ანუ მედიკამენტოზურ მკურნალობაზე, რომელიც შეიძლება პაციენტმა ჩაიტაროს, რა თქმა უნდა, ოტოლარინგოლოგის მეთოდოლოგიის ქვეშ. რაც შეეხება სხვა გზებს, რა თქმა უნდა, არსებობს ქირურგიული ჩარევები, რომელთაგანაც აბსოლუტურად ხდება სავალის გახსნა და იქ არსებული თირკოვანი მასის გამოძევნა. ესეც, რა თქმა უნდა, მკურნალობის ერთ-ერთი გზა და ძალიან მნიშვნელოვანი გზა. გამოჯამრთელება ნამდვილად ახასიათებს ამ დაავადებას, თავარია სწორი მიდგომა და როგორც აღვნიშნეთ, პირველადი მიზეზის მოშორება, კუპირება. ეს იქნება ღირის გამრუდება, აუცილებლად უნდა მოხდეს ღირის გასწორება, რომ მსგავსი პრობლემები ყოველგვარადაც არ ახდეს თან. ეს ძალიან ხშირად ხდება ხოლმე, ესე მაგათქია მორეციდივე ჰაიმორიტი, მორეციდივე სინუსიტი, როდესაც პაციენტს ყოველგვარადაც უმწოლდება რომელიმე წიაღის ანთება. ეს რა შემთხვევაში ხდება? სწორედ როდესაც პაციენტს აქვს რაიმე რინოლოგიური პრობლემა. ეს იქნება ღირის გამრუდება თუ ნიჟარების გადიდება. ამ შემთხვევაში და თქონდა ხშირია ხოლმე მორეციდივე ხასიათის სინუსიტები. ეს ანიშნავს, რომ ქრონიკული ხასიათისა უბრალოდ სწორად დროულად უნდა მოხდეს მასზე მიმართვა და სწორი მიდგომა. რა თქმა უნდა, განკურნებადია, რა თქმა უნდა, შეიძლება მასზე სწორად მართვა, თუ რა თქმა უნდა მოხდება ოტოლარინგოლოგის მეთოდოლოგიის ხოჭი. არავითარ შემთხვევაში თვითკურნალობა. გასაგებია. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა საინტერესო რჩევისთვის. ალბათ ბევრი პრობლემა არის ეს განსაკუთრებით ამ პერიოდში, ზამთარში. მადლობა კიდევ ერთხელ დაგემშვიდობებით. მე კი ჩვენს ფენებს შევახსენებ, რომ დღეს ჩვენ საუბრობთ ჰაიმორიტის შესახებ, ზოგადად რა არის ჰაიმორიტი, რა სიმპტომებით ხასიათდება, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, მკურნალობა. ჩვენს კითხვებს კი პასუხობდა სიმონ ხეჩინაშვილის კლინიკის ოტორინო ლარინგოლოგი, ასევე მედიცინის აკადემიური დოქტორი ნანა სარალიძე. მადლობა ნანა, დაგემშვიდობებით ნახვამდის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. ნახვამდის. ჩვენ კი მომდენო ხუთშაბათს დაგიბრუნდებით, კარგად სწავლობთ.